პირველ ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ხსნის არმია მოსკოვის გამზირზე არსებულ დასასვენებელ პარკში ბავშვებისთვის განკუთვნილი ღონისძიება გამართა. დღეს სამგორის კორპუსმა გადაწყვეტილება მიიღო, რომ ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით ესეთი ღონისძიება, გასართობი ღონისძიება მოაწყოს ამ ძალიან ლამაზ სკვერში. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ბავშვები ძალიან ისიამოვნებენ ამ გასართობი პროგრამით და უკლებლივ ყველა ბავშვს ვულოცავთ დღევანდელ დღეს. ნამდვილად იმსახურებ თითოეული მათგანი ცხოვრობდეს დაცულ და სიყვარულით სავსე საზოგადოებაში. მე მადლობელი ვარ ღმერთის, რომ გვაქვს ეს შესაძლებლობა თუნდაც მცირედით ბავშვებს ესეთი პატარა დღესასწაული მოუწყოთ და უთხრათ ამ დღით. ძალიან გვიყვარს ისინი. თვის ბოლოს 21 რიცხვიდან 21 ივნისიდან 25-ის ჩათვლით ხსნის არმიის ყველა ეკლესიაში გამართება დღის ბანაკი. ჩვენ ვეპატიჟებით ყველა ბავშვს, ვინც ცხოვრობს იქვე იმ რაიონში, ამ მშობლებს შეუძლიათ მოიყვანონ ისინი. უსაფრთხოება იქნება დაცული, ხოლო 26-ში ჩვენ გვექნება ღია ცის ქვეშ ბავშვთა ღონისძიება და სკვნითი ღონისძიება. ყველა შეიძლება დაესწროს, მოიყვანოს თავისი პატარა. ჩვენ დიდი სიხარულით მივიღებთ თითოეულ მათგანს. 26 ივნის ეს დღის ბანაკის შემაჯამებელი ღონისძიება იქნება კოჯორში და ჩვენ უზრუნველყოფთ ბავშვებს როგორც ტრანსპორტირებით, ასევე მთელი დღის განმავლობაში ვიზრუნებთ მათ კვებასა და უსაფრთხოებაზე. მე ძალიან მომეწონა თამაში მეგობრებთან. კიდე მომეწონა. ნარგომ განიხატეს კვაბილი, მომეწონა სურათი.